საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო, კვირა დღე, დიახ, მოვედი მე 19:45 წუთი და რა ხდება საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმაზე? დიახ, ჩვენი ამბავი იწყება, რა თქმა უნდა, ყოველ საღამოს, როგორც ვიწყებთ ხოლმე. იცით თქვენ ალბათ, რომ მზის სისტემაში ერთ-ერთი პლანეტა, რომელსაც ურანი ჰქვია და ის ყინულოვან გიგანტს წარმოადგენს, დღემდე მას 27 თანამგზავრი აღმოუჩინეს, 27 მთვარე რო დაფრინავს, შენს გარშემო რა მაგარია რა, ჩვენ ერთი მთვარე გვხიბლავს ხოლმე და 27 რო ამოფრინდება, რა მაგარია. მოკლედ, 1958 წელს ჯერარდ კოიპერმა კიდევ ერთი თანამგზავრი აღმოაჩინა ურანის და მას მირანდა დაარქვა. სხვათა შორის ურანის ძალიან ბევრ თანამგზავრს შექსპირის გმირების სახელები ჰქვიათ. მოკლედ დღეს მირანდას დაბადების დღეა, მივულოცოთ მას, კარგად იყოს, იტრიალოს ურანის გარშემო ყოველ. ჩვენ ვიტრიალოთ ლოტო 5.35 ოქროს ბურთის გარშემო, იმიტომ რომ დღეს 2310 ტირაჟი არის და 100,000 ლარზე მეტი, დიახ, გუშინ ავცდით 100,000 ლარს, 100,000 ლარზე მეტი ჯეკპოტია და 37000 ლარზე მეტი მეორე კატეგორია. ვნახოთ რა იქნება დღეს. 3 2 1, აბა, კვირა დღეს 16 თებერვალს. ვნახოთ რა მოხდება დღეს. მოამზადეთ ბილეთები, ონლაინ შეიძლება თუ გაქვთ შეძენილი ლოტო.გ-ზე ან დიდ სავაჭრო ცენტრებსა თუ ჯიხურებში. მოკლედ ვნახოთ რა ხუთი ბურთი შემოხაზეთ თქვენ და რას იზავს დღეს ჩვენი ლოტოტრონი. რა თქმა უნდა, უნდა ვთხოვოთ, კი არ უნდა ვთხოვოთ, უნდა მოვითხოვოთ, რომ ოქროს ბურთიც ამოაგოროს ამ ხუთ ბურთს შუაში და პირველი ბურთი გამზადდა უკვე და ჩამოაგორა მან 28. 28 არის 2310 ტირაჟის პირველი ბურთი, პირველს მოსდევს მეორე, მეორეს მესამე, ასე არის დაუსრულებლად ჩვენთან ხოლმე. და მეორე ბურთიც უკვე ჩვენთან არის, იგი არის 21. 21-იც გვაქვს დღეს 28-ის გვერდით, 21-მა გაილამაზა თავი. აი, მე ვარო, კი, შენზე 7-ით ნაკლები ვარ, მაგრამ მაინც ხო ვარო, 21 ვარო. ვნახოთ აბა მესამე ბურთი რა იქნება? მასზე ზევით იქნება თუ ქვევით? არა, ქვევით არის, აშკარად ექვსიანი არის ციფრი, ექვსიანი აწერია ბურთს და მესამე ადგილზე განთავსდა იგი 21-ის გვერდით. მეოთხეს ამბავი, ჰე, ოქროს ბურთი ახლა რა. 28 ხო გვაქვს, მეზობელი ჩამოუგორდა მას 29, 29-ც არის დღეს ჩვენთან 2310 ტირაჟი და საბოლოო კომბინაციაში აუცილებლად იკავებს ის თავის ღირსეულ ადგილს და აი ახლა ვნახოთ ბოლო ამბავი როგორ არის. და 21-ის სარკისებურიც ჩამოგვიფრინდა. კი ბატონო, 12-მა დაასრულა 2310 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია და გადავიმეოროთ ჩვენ ყველამ ერთად. წავიდა 28, 21, 6, 29 და 20 და 12. 28, 21, 6, 29 და 12. ასე გამოიყურება საბოლოო კომბინაცია. შედეგები სანამ იქნება, დიახ, ჩვენი YouTube არხი გელოდებათ რომ ის გამოიწეროთ. აი ასე. და რა თქმა უნდა, ლოტო.გ, რა თქმა უნდა, რაღა უნდა ვთქვა ამ საიტზე, საიტი თვითონ ამბობს თავის თავზე, მე ვარ ლოტო.გ-ო. დიახ, შედით დაიმეგობრეთ და ძალიან კარგი ერთგული და გამრთობი მეგობარი გეყოლებათ ონლაინ სივრცეში დამიჯერეთ და იქვე შეგიძლიათ ჩვენი და 642-ის ბილეთებიც ონლაინ შეიძინოთ თუ არ გადიხართ ხოლმე გარეთ რაღაცების შესაძენად ხოლმე. შედეგები გვაქვს 595 გამარჯვებული, მეხუთე, მეოთხე კატეგორია, მესამეში ექვსმა, არა, ექვსმა თქვენთაგანმა იმარჯვა. ვაუ! რა იყო ეს ამბავი? რაღაცა ისეთი რიცხვები იყო, რომ ძალიან ბევრმა თქვენთაგანმა აი მესამე კატეგორიაში გაიმარჯვა. ასეთი ამბავი იყო ჩვენთან დღეს. ვნახოთ აბა ხვალ რა იქნება ახალი სამუშაო კვირა ორშაბათი, 1 ლარი და 100,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გელოდებათ. ყველას მოგება.